მოგესალმებით, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. გადაცემა მიმყავს მე გოგი გვახარიას, გოჩა ლეჟავა არის დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. მინდა რომ რაც შეიძლება მეტი დამთვალიერებელი ხავდეს გამოფენას, რომლის შესახებაც დღეს ვისაუბრებთ, ამ გამოფენის ერთ-ერთ ორგანიზატორთან, ხელოვნებაცოდნე ეკაკე კნაძესთან ერთად, საუბარი არის საქართველოს ეროვნული მუზეუმის გამოფენაზე, რომელსაც ჰქვია წითელი ტერორი და ქართველი მხატვრები და ეს ექსპოზიცია ეს გამოფენა მოწყობილია სიმონ ჯანაშიას სახელობის საქართველოს მუზეუმში ოკუპაციის მუზეუმის სივრცეში. ძალიან დიდი მადლობა ეკას, რომ დაგვთანხმდა და მოვიდა ჩვენთან სტუდიაში. აქვე მაშინ ვეტყვი რადიო მსმენელს, რომ სადღაც თებერვლის ბოლოს ჩვენ შემოგთავაზებთ ჩვენს ყოველკვირეულ სატელევიზიო პროგრამას ანარეკლები, რომლის ნაწილი უკვე გადავიღეთ და რომელიც ეძღვნება ამ გამოფენის პერსონაჟებს, ამ გამოფენის გმირებს. ძალიან საინტერესოდ არის, მე მგონი, მოწყობილი ექსპოზიცია და დღეს ეკასთან ეკა გვიამბობს ამ ექსპოზიციის შესახებ. არ დავმალავ, მინდა რომ ეს ამ გადაცემას ჰქონდეს რაღაც სარეკლამო ხასიათიც, იმიტომ რომ ახალგაზრდებმა, განსაკუთრებით ახალგაზრდებმა რომ ნახონ ეს ძალიან საინტერესო ექსპოზიცია. ძალიან დიდი მადლობა ეკა, რომ ხარ ჩვენთან რადიო თავისუფლებაში. მოდი ასე დავიწყოთ, ასე ვთქვათ, რომ აი ახალგაზრდები ვახსენე და ახალმა თაობამ შეიძლება ბევრი რამ არ იცის, შეიძლება იცის და გაუგია სტალინური ტერორის შესახებ და წითელი ტერორის შესახებ, მაგრამ ვინ იყო მსხვერპლი, რომელი მხატვრები, რომლები არტისტები იყვნენ მსხვერპლი ამ ტერორისა. ახლა ვეტყვი ჩვენს რადიო მსმენელს, რომ ექსპოზიცია ისეა მოწყობილი, რომ ასე ვთქვათ, ორი ძირითადი სივრცეა, ხო? ერთი სივრცე არის ადამიანები, რომლებიც მართლაც შეეწირენ, ფიზიკურად შეეწირენ ამ რეჟიმს, მეორე ადამიანები, რომლებმაც, ნუ ასე რომ ვთქვათ, თავიანთი ხელოვნება შეწირეს იმისათვის, რომ თავად გადარჩენიოდნენ. ანუ მეორე სივრცე ეს არის უკვე ხელოვნება, რომელიც შეეწირა ამ რეჟიმს. ეს შენი იდეა? ჩვენ ამ პროექტზე ვმუშაობდით საკმაოდ დიდხანს. მართლა? კი, თითქმის წელიწადზე მეტი. ამას ახლავს მომზადებული პუბლიკაციაც, რომელიც ბეჭდვის თანხის მოძიების ეტაპზე ვართ ახლა. მუშაობდი ორ ახალგაზრდა ასისტენტთან, დავით ნეორაძესთან და თემურ ჯაბადართან ერთად. მათთან ერთად მუშაობა, თქვენც ახსენეთ დასაწყისში ზუსტად, რომ ძირითადი მიზანი სწორედ იყო ახალგაზრდა აუდიტორიის ყურადღების მიქცევა, ახალგაზრდა მკვლევარების. იმიტომ რომ წარსული, რომელსაც ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ, სხვადასხვანაირად, სხვადასხვა ადამიანები გამომდინარე საკუთარი დამოკიდებულებიდან, ვთქვათ, რომ არ არის ბოლომდე შესწავლილი და არ დევს ობიექტური სურათი, მათ შორის საბჭოთა ხელოვნებისა. ამიტომ ეს გამოფენა გავაერთიანეთ კონცეფციაში, არის ორი ძირითადი ასპექტი. ერთი მემორიალური, რომელიც ეხება იმ ხუთ ადამიანს, ვინც ახსენე, ანუ რეპრესირებულებს ფიზიკურად შეეწირა 1937 წლებს. ესენი არიან დიმიტრი შევარდნაძე, პეტრე უცხელი, ვახტანგ კოტეტიშვილი, რიჰარდ ზომერი და ჰენრიკ რინევსკი, ხოლო მეორე სართულზე, როგორც ძალიან ზუსტად დაარქვიშენ, დაპატიმრებული ხელოვნება. ანუ ხელოვნება შემდგომი ათწლეულების მანძილზე, რომელიც უკვე გვიჩვენებს, თუ როგორ აისახა ის მოთხოვნა, რასაც საბჭოთა იდეოლოგია უყენებდა ხელოვნებას, რომელსაც ხელოვნება იყო ერთადერთი ფუნქცია ხელოვნებისა, გამოიხატებოდა მის აგიტაციურ ხასიათში, ანუ სახელისუფლებო იდეების აგიტაცია პროპაგანდაში. და თუ როგორ აისახა ეს მხატვრებზე, რომლებიც 10-იან წლებშიც მუშაობდნენ და შემდეგ განაგრძეს შემდეგი ათწლეულების მანძილზე და როგორი ტრანსფორმაცია გამოიწვია. ან შეიძლება ითქვას, ქართული მოდერნიზმის ბედიც არის ეს, როგორ წარიმართა შემდეგ, ხო, სადღაც 30-იან 40-იან წლებში. და სხვა შორის, მინდა უთხრა ჩვენს რადიოსმენელს, ვინც ნახავს ამ ნამუშევარს, შევრებს მეორე სართულს გულისხმობ, ძალიან საინტერესოა, როგორ ცდილობენ ეს ჩვენი მხატვრები შეინარჩუნონ თავიანთი თავი ამ ნამუშევრებში და მხოლოდ შინაარსი შეცვალონ, შეიძლება ასე. ხო, ბოლომდე არ უღალატო საკუთარ თავს არა და ანუ ნებისმიერი მათგანი არ დარჩა არავინ, ვისაც არ მოუწია კომპრომისი, მხატვრულ კომპრომისზე წასვლა. და ეს მხატვრული კომპრომისები არის ძალიან კარგი მაჩვენებელი სწორედ იმისა, როგორი ტრაგიკული იყო მათი არსებობა. როგორ არიან ისინი იძულებულნი მუდმივად ეთამაშონ ცეცხლს?
تان ساکوتار متخونه بس ساکوتار دامو که دبوله باسته تان ایم ارشولی برات ساستیک بیرو بس رو متاسمات اکنیس گارم امیز رام دنیم مقاله تیا اصلا چون موید زید هرکی ویبشه ساب جوتا کردیکیس مقاله تا بیده ای گواک زوری دارمود گنیلی ارتیه خبا گرنلی سانادزیس میوری باش به اکمالی کس مقاله تا باش به اکمالی کس ساقوی درو بین رو من کارگی ساقی باوی بیانو کارگی زیتیس مسال رات کنده ارگامو ایقینا است الینی سپورترت بلدی سپورترتی شیسکنالد بورژوازیو اروتیکولی شیشفلی کالی سوراچی رو گرد آمپوبس کرده کس ای اسیتی رنسنزیس شمتک شیلوا دمنی بروت دایچیرد بیاخ استالیان دیدیو سیامونه به بیستی نپیرو بایگو خشون رود هت ایت خوبت درس هم کرده کس قویم باید ام دنات پریمیته اولی ام دنات آرپریک آشوری ماست ویدون خلونه باستان دخلونه بشه پس باستان آرکس مگرام ام خاطر بیستو تهسی خود الان دیدیو سیامونه به بیست دینا پیرو بادا رات قوز میشاریس ارتیو پروسه ات خاصی هاتو هم شپاسه به بیساب دوره بیانو کریتیکوسه بی ارانیان ارتش خاطر به ارتش خلون باد صد نه بی سینی ارم پارت ارگانیزاسی سر ممد کنن بی روم لبیت آپاسه به خلون باس مخلوط ایدئولوژیوری میزان شدونی لو بیس میخدید خلون باس ات ده آدمیان سات خوچن قاخصوس کریلنکوس تنوبلیسیت قوی بیست دال نسرت ارت قواز است جالاتی پروکوروریس کریلنکوسیت قوی برام چون ارند اگان وی خلوت آدمیان میشه ایندیویدوال رو توی سبب بیس میخدید ارمت خلوت میشه ایدئولوژیوری میزان شدونی لو بیس میخدید ეკცევიან იდეოლოგიურად. ეს იყო დაკვეთა, როგორც ჩანს, ხო, დაკვეთა. დღეს რომ ამბობენ ხოლმე სოციალურ ქსელებში ბოტებზე და არა, დაახლოებით იგივეა 30-იან წლებში, ხო? მე კიდე იგივეა. უკვე ოფიციალურ უბრალოდ პრესაში იბეჭდებოდა. ხო, პრესაში ამას კონდა სრულად ოფიციალური ხასიათი და ისევ გავიმეოროთ ეს მხატვრობისთვის იყო ზოგისთვის მხატვართა კავშირიდან, ზოგისთვის სამხატვრო აკადემიიდან გარიცხვის, ზოგისთვის კი მსვლელ რეპრესიების გადასახლების ან დახვრეტის მიზანს. აქ საინტერესო რომ ამ რეპრესულებს შორის დახვრეტილებს შორის არიან ეთნიკური უმცირესობების ასე ვთქვათ წარმომადგენლები, ხო? ანუ ისინი ორმაგად საშიშები იყო, შეიძლება ასე ვთქვას, ხელისუფლებისთვის იმით გამო, რასაც ხატავდნენ და აკეთებდნენ და იმის გამო, რომ ისინი წარმოადგენდნენ ასე ვთქვათ დასავლეთის აგენტებს, როგორც დასავლეთის აგენტურულ ქსელს. ერთი არის რიჰარდ ზომერი, გერმანელი მხატვარი, ხოლო მეორე ჰენრი კრინიავსკი, პოლონელი მხატვარი, საქართველოს მცხოვრები. ერთიც და მეორეც არაჩვეულებრივად მსახურა ამ ქვეყანას. ზომერიც, რომელიც უამრავ ადამიანს ასწავლიდა, იყო კავკასიის ნატიფ ხელოვნებათა საზოგადოების წევრი, და ჰენრი კრინიავსკი, რომელიც საქართველოში დაბადებული პოლონელი, ეს ქუთაისში დაიბადა, შემდეგ მიიღო ძალიან კარგი განათლება იტალიასა და გერმანიაში, ჩამოვიდა და ეს განათლება მოახმარა ამ ქვეყანას. იყო სამხატვრო აკადემიის ერთ-ერთი დამფუძნებელი დიმიტრი შევარდნაძესთან ერთად, ქართო ავტორი, ერთ-ერთი საუკეთესო შენობისა ქართული სტილისა, როგორც მას იხსენებენ, სათავადაზნაურო საადგილმამულო ბანკისა, დღევანდელი ეროვნული ბიბლიოთეკის შენობა, რომლის ინტერიერი ასევე მისი მოხატულია, მას ეკუთვნის საფასადო შემკულობა, მას ეკუთვნის პირველი ილუსტრირება ილია ჭავჭავაძის გამოცემისა, პირველი გამოცემისა, რომელიც 1914 წელს გამოვიდა, გედევანიშვილისეული და ასე შემდეგ. მას უამრავი რამ აქვს გაკეთებული ამ ქვეყნისთვის და შეეწირა ერთ-ერთ პირველ ეთნიკური ნიშნით წმენდას, რომელიც საბჭოთა კავშირში იყო. ეს არის 1927 წელს ზაფხულში, თუ სწორად ახლა თარიღი ვერ მახსოვს ზუსტად, ნკვდ-ს ბრძანება პოლონური აგენტურული ქსელის გამოვლინების შესახებ, რომელსაც საბჭოთა კავშირში შეეწირა 100,000-ზე მეტი პოლონელი, საქართველოში 145 პოლონელი დააპატიმრეს და აქედან 98 დახვრიტეს, მათ შორის ჰენრი კრინიავსკი. ამ ადამიანების ნამუშევრების მეტი არის კიდევ საინტერესო. მე მიყვირს ყოველთვის, რომ რატომ არ გაანადგურა ხელისუფლებამ თავად ნამუშევრები, ნუ დაუშვათ მაგალითად 4 ხელის ან დიმიტრი შევარდნაძე. ნამუშევრები ფიზიკურად გადარჩა. ბევრს შეეხო, აი მაგალითად რინევსკის ნაშრომი მოიპარა და გამოსცა შემდეგ მის ერთ-ერთმა კოლეგამ მოგვიანებით. ბევრი ნატელი ნადგურდებოდა, ჩვენ ვიცით, 4 ხელის დააპატიმრების შემდეგ გამოიტანეს და დააწეს ესკიზები საცრაფოდ მოიშორეს თავიდან მოსკოვში. მაგრამ დანარჩენი რაც დარჩა, ვთქვათ, კერძო კოლექციებში, ოჯახში ან მუზეუმში, ისინი მათ საბჭოთა ხელისუფლება მაინც დაკარგულად მიიჩნევდა, იმიტომ რომ მათ ყოველგვარი ასპარეზი მოუსპეს. არც ერთ გამოფენაზე არ გამოეფინებოდა რეპრესირებული, არც ერთ წიგნში არ დაიბეჭდებოდა, არც აგაზეთო სტატიაში.
ისინი უბრალოდ ქრებოდნენ. მოკაცრავად, ჩვენი გვაქვს წარმოდგენილი ფოტო, რომელიც ლიტერატურის მუზეუმმა გადმოგვცა და აქვე მინდა ვუთხრა მადლობა ლიტერატურის მუზეუმს, მარჯანიშვილის თეატრის მუზეუმს, რომელთაც ჩვენ გადმოგვცეს დროებით რამდენიმე ექსპონატი საგამოფენოდ. ფოტო, სადაც არის დაახლოებით 20-მდე ადამიანი და ამ ადამიანებიდან ნაწილი არის გადაშლილი და ისინი შავ სილუეტებით არიან ქცეულნი. ესენი არიან რეპრესირებულნი, რომელთა გვერდით ყოფნა ფოტოზეც კი თვათ არ იყო უსაფრთხო. ამიტომ მათი სახეები, სახელები, საქმეები იშლებოდა, ქრებოდა, მათ არავინ აღარ ახსენებდა. ჩვენამდე კი აწლეულები საბჭოთა სახელმწიფოდნეულ ლიტერატურაში არც დიმიტრი შევარდნაძე არ არის, არც პეტრე ოცხელი. მხოლოდ 1972 წელს გამოიცა პეტრე ოცხელის პირველი ალბომი და იქაც წერია, ბოლოს ტექსტი ასე მთავრდება, რომ მხოლოდ 9 წელი მუშაობდა ეს არჩეულებრივი მხატვარი თეატრში და რატომ მხოლოდ 9 წელი ეს არ წერი? ანუ ეხლა პრინციპში თავიდან არის დასაწერი მთელი ქართული ხელოვნების ისტორია, ასე გამოდის, ხო? ნამდვილად ასე. და ძალიან კაია, რომ ახალგაზრდები ჩართეთ. ხელოვნება ცოდნეები არის. ხელოვნება ცოდნეები, ახალგაზრდა თანამშრომლები ეროვნული მუზეუმისა, რომლებმაც ძალიან კარგად იმუშავეს, მათ შორის არქივო მასალაზე, გადეს თქვენ ნახეთ 1927 წელს გადაღებული კოტე მარჯანიშვილის ფილმი, სადაც დიმიტრი შევარდნაძე ეს ეპიზოდია საკმაოდ დიდი და სადაც არის გადაღებული. 10 წლის შემდეგ იქ არის ასევე ტიციან ტაბიძე, ისინი განასახიერებენ, საკუთარ თავს თამაშობენ ადამიანები, რომლებიც ხელს უწყობენ ახალგაზრდა ტალანტებს. ფილმის აგიტაციური შინაარსი არის, როგორ უწყობს საბჭოთა ხელისუფლება მათ ხელს და აძლევს ტალანტებს ფართო გზას. და სულ რაღაც 10 წლის შემდეგ ერთიც და მეორეც ტიციან ტაბიძეს და დიმიტრი შევარდნაძეც რეჟიმის მიერ განადგურდებიან როგორც მტრები. ეგარ, რამდენადაც ვიცი, დაგეგმილი გაქვთ ასე თქვა ცოცხალი, ასე დავარქვა ღონისძიება ამ სივრცეში, ლექციების ციკლი, ხო? როდის და როდის უნდა ელოდოს ჩვენი რადიომსმენელი? ამ თებერვლიდან გამოფენის დასრულებამდე, ანუ მარტის ბოლომდე გამართება ლექციები. ჩვენ თხოვეთ სხვადასხვა პროფილის მკვლევარებს და სპეციალისტებს სხვადასხვა თემაზე გამართონ ლექციები. იქნება ქალბატონ ნონა კუპრეიშვილის ლექცია ვახტანგ გოდიშვილის შესახებ და ორი სიტყვით ვეტყვით შეიძლება ერთ-ერთი რითაც მიმაჩნია რომ არის ეს გამოფენა ნამდვილად სანახავი არის ვახტანგ გოდიშვილის ქანდაკებები, რომელსაც ძალიან კარგად ვიცნობთ როგორც ლიტერატორს, პუბლიცისტს, მაგრამ მისი ქანდაკება იყო აბსოლუტურად უცნობი, ფართო წრეებს გულისხმობ. ორი ნამუშევარი ინახება საქართველოს ეროვნულ მუზეუმში, დანარჩენი ვთხოვეთ ოჯახს და იქ არის წარმოდგენილი ზოგი დაჯოქილი მამაკაცი, რომელსაც მივიჩნევთ რომ არის ალბათ იმ უიშვიათესი მართლეთაგან, რაც ითქვა 20-იანი წლების ხელოვნებაში. სიმბოლო ამ გამოფენის. ქალბატონ ნონა წაიკითხავს ლექციას ვახტანგ გოდიშვილის შესახებ. ასევე თხოვეთ გიორგი მაისურაძეს, რომელსაც აქვს ეს იდეა სტალინის ხატი, როგორ იქმნებოდა და ის თქვა რა ტიპის ასახვა ჰპოვა მან ქართულ მხატვრობაში. ლაშა ბაქრაძეს მან არჩია ისაუბროს კინოზე. ასევე ბატონ დიმიტრი გეგენავას მიმართეთ, რომელიც ახლა კონსტიტუციონალისტი და რომელიც ისაუბრებს თუ როგორ იქცა სამართლო კვასი სასამართლოდ, როგორ ხდებოდა კანონების სპეციალური დადგენილებების მისადაგება იმისათვის, რომ რაც შეიძლება კომფორტულად ეწარმოებინათ ადამიანების განადგურება. დიახ, ფიქრობ მართლა საინტერესო იქნება, იმიტომ რომ აქ მართლაც არის არაერთი და ამაზე სპეციალისტმა უნდა ისაუბროს. მაგალითად ერთ-ერთი ბრძანება, რომელიც ათავე დაედო სწორედ წითელ ტერორს, სადაც წერია, რომ აი 10 დღეზე მეტი არ არის სასამართლოს გაგრძელება საჭირო, მხარების დასწრება არ არის სავალდებულო, ანუ მაქსიმალურად გაიოლებულია იმისათვის, რომ სწრაფად გამართოს, მიესაჯოს დახვრეტა და ეს დღეები უკვე დანიშნულია ლექციების. დიახ, და ეს ბუნებრივია, ეროვნული მუზეუმის Facebook გვერდის საშუალებით მაქსიმალურად გავრცელდება ინფორმაცია. კი ბატონო. ბატონი ლევან ბერძენიშვილი ბოდიშს ხდება, რომელიც 20-იან წლების ლიტერატურაზე ისაუბრებს. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა რომ კიდევ ერთხელ გავახსენო ჩვენს რადიომსმენელს, რომ ეს გამოფენა წითელი ტერორი და ქართული მხატვრები გახსნილია უკვე. საქართველოს ეროვნული მუზეუმი არის ორგანიზატორი ამ გამოფენის, სიმონ ჯანაშიას სახელობის საქართველოს მუზეუმში, მეოთხე სართულზე, ოკუპაციის მუზეუმის სივრცეში. ძალიან დიდი მადლობა. ბავშვებს შეუძლიათ ნახონ ეს გამოფენა, წაიყვანეთ თქვენი შვილები, აჩვენეთ და უამბეთ საქართველოს ისტორიაზე.
საქართველოს უახლეს ისტორიაზე, ხო? ფაქტიურად ეს არის მე-20 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული პერიოდი ჩვენი ქვეყნის ისტორიისა. დიდი მადლობა ეკა, ამით უნდა დავასრულო გადაცემა საუბარი თავისუფლებაზე. გოჩა ლეჟავა იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.